Arisamtaro organizatsiebis tsarmomadgenlebi gegutis me14 sasjelaghsrulebis datsesebulebashi momkhdari faktis efektur gamodziebas moitkhoven. Mati tkmit autsilebelia gamovlindas da pasukhisgebashi mietses qvela damnashavepiri. Bolo periodchi gegutis datsesebulebashi momkhdari intsidentebi tskhatqobs rom administratsia veruzrunloqobs datsesebulebashi tsesiksa da usaprtkhoebas. Aliansi moutsodebs sasjelaghsrulebisa da probatsiis saministros da sasjelaghsrulebis departamentis gatron qvela is preventsiuli ghonizdzieba rats minimumamde daiqons პატიმართა შორის კონფლიქტებს და პირისპირების და მსგავსი უმძიმესი ფაქტების ალბათობას. ნათქვამია განცხადებაში დღესვე სახალხო დამცველმა კიდევ ერთხელ შეაფასა შემთხვევა. ადმინისტრაციის მხრიდან გადაცდომას ადგილი არ ჰქონია და ტრაგიკული შემთხვევა პატიმრებს შორის კონფლიქტმა გამოიწვია, განაცხადა უჩანანუაშვილმა. შეგახსენებთ, რომ გეგუთის საპატიმროში დღეს აჭარის უმაღლესი საბჭოს ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიის თავმჯდომარე მედია ვასაძე გაემგზავრა. Ანუ დაბლობთ ასე საერთაშორისო ნორმებით და სიცოცხლის უფლებას არის აბსოლუტურად გარანტირებული და მისი ხელყოფის აკვეთისათვის ყველა ზომა უნდა განახორციელოს სახელმწიფო. იქიდან გამომდინარე, რომ პატიმარი გარდაიცვალა, ეს იმაზე მიანიშნებს, რომ ციხის ადმინისტრაცია არ არის სათანადოდ აღჭურვილი, როგორც უსაფრთხოების ზომების სტანდარტებით. იქიდან გამომდინარე, რომ პატიმრის, ესე ვთქვათ, პატიმართა შორის დაპირისპირება ძალიან გვიან გახდა ცნობილი და ამ, ესე ვთქვათ, შედეგს მოყვა ის, რომ გარდაიცვალა პატიმარი.